იციოთ აბიტურიენტები ლუკა ქორიძე, საბა ჯორჯალიანი და ქეთი კობახიძე მოდით ჩვენთან. მეგობრებო, მომგზავნით. გამარჯობა, როგორ არის სტუმრები ქართულ? რა სამწუხაროდ, რა სანგრევ. სტუდიაში მოვიდა და უკვე რევოლუცია მომწონს. შემართება ძალიან მომწონს. რევოლუცია მოახდინა და წარმოიდგინე ესენი, რომ დაამთავრებენ უნივერსიტეტს, რას უზავენ საქართველოს. მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ ძალიან ერთგვარი რთული ეტაპია თქვენთვის. შეიძლება ვიღაც ამ ყველაფერს უყურებდეს მარტივად, მაგრამ საბოლოო ჯამში თამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ის ეტაპი, რომლითაც კიდევ ერთ ნაბიჯს ვგამთ ფართო არეალზე, რომელსაც ახალი ცხოვრება ჰქვია. ძალიან მარტივი კითხვით დავიწყებ მე ჩვენ საუბარს. სად მივდივართ? სკოლიდან სად მივდივართ? სანამ სად მივდივართ, დავიწყებთ რაღაცა მორიდებულიზე. ჩამოიწერა თავისუფლების. არავინ მორიდებული არ არის. კაზიდეიდა ვარ მე. მოდი არ. მეგობრებო, სკოლა გასაგებია, გასაგებია ძალიან ბევრი რჩევა, რომელიც პრობლემა გვირჩიეს, მეგობრებმა გვირჩიეს. შენ ესე ტიპაჟი ხარ. ძალიან შეიძლება იურისტი გამოხვიდე, მაგრამ ეს ხო ჩვენში არის? შეიძლება რაღაცა სხვაზის ჩვენში და. მოდი მეგობრებო, მითხარით, რა ნაბიჯს ვგამთ სამომავლო ცხოვრებაში? აბა დაიწყეთ. აბა დაიწყეთ, შენ დაიწყეთ. ზუსტად ან ჩემებს, მეგობრებს, ნათესავებს აბსოლუტურად ყველას უნდა რომ ჩამბარებინა სამედიცინოზე. აი, მეგობრებო, ხედა? არ ვიცი, ალბათ ტიპაჟს ხედავდნენ ჩემში და ოჯახში ყავს მე ექიმი. არა, საერთოდ არა. აი, ცნობილია სამბარი. ალბათ პასუხის მგებლობით ავსე ხარ. არ ვიცი. და პირადად მე მინდა ქიმიურზე ჩაობარო ტექნიკურ უნივერსიტეტში. და იცი რა მაინტერესებს, ქიმიურზე ჩაობარო, მგონია მაინც ძალიან ზოგადი ამბავი. აი, კონკრეტულად სად წარმოგიდგენია შენი თავი? ანუ ეს იქნება ფარმაციაში, ეს იქნება რაიმე ლაბორატორიაში, ხო? დიახ, ლაბორატორიაშიც მინდა მუშაობა და მინდა ჩემი ცოდნა შემდგომ ბავშვებს და ჩემნაირ ახალგაზრდებს გადავცემ მომავალში. ოი, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. მეგობრებო, მიჭებო, თქვენ რას ფიქრობთ? მე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში მინდა ჩაბარება ბიზნეს ფაკულტეტზე, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით არ მაქადაცოტლი ზუსტი პროფესია რა უნდა აიო. ეს რა საინტერესოა, იცით რომ მაგალითად მე თავი რაც თავი მახსოვს, ვიცი რომ მინდა ვიყო მსახიობი. მე გადავწყვიტე რომ უკვე სარეჟისორო მაგისტრატურაზე ჩამებარებინა, მაგრამ მიმართულება არის მაინც ერთი ხელოვნება, ხო? აი შენც ალბათ ბავშვობიდან. აი რაც მახსოვს ჩემი თავი. ხო და აი საინტერესო არის რომ თაობები იცვლება და ადამიანები აგერ კარს მოადგათ გამოცდები და არ აქვს გადაწყვეტილი სად აბარებ. აი რა ხდება ამ შემთხვევაში? რანაირად შეიძლება რომ არ იცოდე და ჯერ კიდე გადაწყვეტილი არ? აი რატო არ ვიცი. სხვადასხვა ადამიანები მირჩემენ სხვადასხვა რაღაცას. აი ამაში უფრო კარგად გამოგივა რაღაცა, ეს უფრო კარგია, ეს ჯობია. ამაში უფრო მეტი, როგორ თქვა, პოტენციალი გაქვს, მაგრამ აი ჩემ მე რა თქმა უნდა ჩემას მიყვები ბოლომდე, რასაც მე გადავწყვე. შენ რას ფიქრობ, შენი ძლიერი მხარე რა არის? ანუ რა სათხედავ შენ თავს? არ ვიცი, მართლა არ ვიცი. მართლა არ ვიცი. კარგი მოსწავლე ხარ სკოლაში? კარგი. ისე რა, აი თქვენ შემთხვევაში რა ხდება? მე მათემატიკაზე მინდა ჩაობარო, გერმანიაში ვაპირებ ბოხუმის რურის უნივერსიტეტში. პროფესიას რაც შეეხება, ანუ უფრო კონკრეტულად არ მაქვს გადაწყვეტილი, უბრალოდ რაც არ უნდა ავირჩიო პროფესია, ასევე მინდა რომ ლექტორიც ვიყო და ლექციები წავიკითხო უნივერსიტეტში. ვაუ, ვაუ. ეს სხვა ამბიციებზე მიდის აქ საუბარი. მასწავლებლობა ჩვენ საუკუნეში, რა კარგია, ძალიან მომწონს. თან გეტყვით, ჩვენ ალბათ იმიტომ გვიადვილდებოდა პროფესიის არჩევა, რომ ჩვენს დროს ბავშვებო იყო აი ასეთი პოპულარული პროფესიები. სტომატოლოგიური. ხო, იყო პოპულარული პროფესიები. ახლა იმდენად ვრცელი ასპარეზი, იმდენად გაპოპულარულდა ბევრი სხვადასხვა პროფესია, რომ ალბათ შეიძლება საერთოდ არც იყოს. ხო, ეს არის. რა იყო შენ დროს მითხარი? იურიდიული, სამედიცინო, უცხოენები. უცხოენები და ნუ საარტისტო. 4 იყო ფაქტიურად. საარტისტო ვერ მოხდება და მე ყველგან ყველა აბარებდა და ასე რომ ახლა შეიცვალა დრო, შეიცვალა დამოკიდებულება ზუსტად ამის თქმა მინდა და როგორც ჩანს, იმიტომ გკითხე, როგორი მოსწავლე ხარ თქო, როგორც ჩანს, ყველა საგანში თანაბრად ისეთი ხარ მომზადებული, რომ არჩევანის წინაშე როცა დადგები, ალბათ მე გადაწყო. ჩვენ დროს ასე არ იყო. მე რომ ვიცოდი რომ ჰუმანიტარული ხარისკენ მივდივარ, იცით თული რა მაინტერესებს? მაგალითად ჩვენ ისე ჩავაბარეთ უმაღლესში, რომ აი რეპეტიტორს რაც ეძახიან არ ყოლია. აი თქვენ შემთხვევაში შეიძლება ჩააბარო ისე მარტივად, მხოლოდ ქეთი თქვენ გეკითხებით, მხოლოდ სასკოლო ცოდნით, მხოლოდ ამ განათლებით, ისე რომ რეპეტიტორი არ ყავდეს. ანუ ვფიქრობ თუ ბავშვი მიყვება და ანუ კარგად ისწავლის და მიყვება მასწავლებელს,
Tavari yani imedi kondes adam ya sakut tavari tavuş da anı çorbaş ola pes mi yaksa şovzlu beli yara peli ya da şu an ise o fikri otur anı ise tiyasak yer o soşi zahmare ba avut sikle bulat çükür deba da anı es imden atı bak tüm işi çamış dağır yo ara tatoli gehoz eğer rau ertemaz da obrun debe mi atsa yapma mental oba tkoyan aksanet mental oba arı zahlen ise ti mitzneba romasats verga da uxot şehada mental oba sa rai heba şobeli arayız bagazda ekimi და მის მეტალობაში დევს რომ მისი შვილის უნდა იყოს ექიმი. და ეს ხო ყველგან არ არის ჩემო. არა, ერთი წამია. ყველგან არ არის, მაგრამ ჩვენთან არის. ეს იყო ყველგან. ხა არის თუ არ არის ამაზე ვისაუბრებთ? ან დღეს ძალიან შეიძლება ძალიან ბევრი შემთხვევა ჩვენ შეიძლება ხა ველაპარაკოთ არ არის ეს თემა, მაგრამ არის ეს თემა საბოლოო ჯამში თუ ძალიან ბევრი მსახიობს არ უნდა რომ თავისული მსახიობი გამოვიდეს. მაგრამ იურისტს უნდა რომ იურისტი გამოვიდეს. მაგრამ დღევანდელი თაობა საკმაოდ დამოუკიდებელია. კი, მაშინ ესე ვკითხო მეგობრებს. და თავისუფლად შეუძლიათ მათ აჩვენონ ამ ამბავში გეთახმები მეგობრებო. არის ზეგავლენა თქვენი მშობლების პროფესიისა თქვენ პროფესიაზე. ჩემზე საერთოდ რქონია არანაირი ზეგავლენა. არც ურჩევიათ არაფერი. ანუ რჩევები, რა თქმა უნდა, ხო მშობლებმა უნდა გირჩიოს, საისწახვიდე დაახლოებით, მაგრამ ანუ საბოლოო გადაწყვეტა. მიმართულება მოგცეს? დიახ, ანუ მიმართულება და ანუ საბოლოოდ შენ თვითონ წყვეტ რაში გინდა მიიღო მონაწილეობა, რომელ რამ ხარ გაქვს ძლიერი და თავად მიიღო ის გადაწყვეტა, ვითის მე მთელი ცხოვრება უნდა იცხოვრო. რასაკვირველია, მშობლები ამას გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ თუ შენ მათემატიკაში ხარ, მაგარი უნდა იყოს მაგარი მათემატიკაში, თუ რაღაცა ბიოლოგიაში ხარ, სულში უნდა იყოს სულში. თუ მეგობარს, ადამიანმა პროფესია უნდა აირჩიოს იმის მიხედვით, რისი უნარიც აქვს და სადაც იქნება ბედნიერი. ამ შემთხვევაში პროფესია როგორი იქნება? იმიტომ რომ ყველა პროფესიას ჭირდება პროფესიონალი კადრი და როცა ხარ პროფესიონალი კადრი და ხარ ბედნიერი და ბედნიერად ხარ, საქმეს ბევრად უფრო პროდუქტიული ხარ და ქვეყანასაც უფრო მაინტერესებს ამ ადამიანების აზრი, რა არ მოგწონთ წლევანდელი გამოცდის აი ამ პროგრამაში. რა არის ის, რასაც შეცვლიდით? აი თქვენ კეთილად უთხრათ. პირადად მე შევცვლიდი იმას, რომ ვაბარებ ქიმიურზე და არ ვაბარებ ქიმიის გამოცდას. ეს მე არ მესმის. ანუ ამასაც ექნება, რა თქმა უნდა, თავის გამართლება. დი, შეიძლება ქონდეს, მაგრამ პირადად მე საერთოდ არ მომწონს, იმიტომ რომ მთელი წელი მათემატიკა უცხო ენა და ქართული. რაღაცას ამბობდი მთელი წელი რა? მთელი წელი საერთოდ არ მიწევს შეხება ქიმიასთან. და ეს ძალიან რაღაცა საწყენია, იმიტომ რომ ბიჭებო, თქვენ რა შეცვლიდით? ანუ მეც იგივე შევცვლიდი, იმიტომ რომ თქვა ვისაც თქვა უნდა სამედიცინოზე უნდა ჩავარება და უწოს ბიოლოგიით ჩავარება, ანუ თან ახლა საატესტატო გამოცდები რომ მოხსნეს მე-11 და მე-12 კლასში, ამის შემდეგ ანუ საერთოდ აღარ აქვს ფაქტიურად შეხება აქამდე, იმეორებ დრმაის და ემზადებოდნენ გამოცდებისთვის და ამ საატესტატოების მოხსნის შემდეგ ანუ ყველა მხოლოდ იმ რამდენიმე საგანს მიაქცეს ყურადღება, რაც ეროვნულზე უნდა ჩადადეს. რა საინტერესო, ხა ცირი რა კითხვა და ამბა. ანუ გამახსენდა ჩემი თავი ამ ასაკში და ძალიან მაინტერესებს თქვენ ასაკში მე 90-იან წლებში ვიყავი, მაშინ როცა შუქი არ იყო და აი თქვენ მაინტერესებს რა არის თქვენი გართობა, რითიერთობით? დღეს ხართ აბიტურიენტები ხო? არასრულწლოვანი. ანუ თქვენთვის კლუბებში ესე ხელმისაწვდომი მარტივა და არ არის კლუბებში სიარული ხო? აი რითიერთობით რო გითხრათ? მხოლოდ განათლებაზე რო არ ვისაუბროთ. ანუ სანამ აბიტურიენტი გავხდებოდი, ანუ ყველასგან მესმოდა რომ ძალიან ცოტა დრო აქვს და ასე უნდა, თუმცა ჩემთვის ანუ რეალურად ეგრე არ არის. საკმარის დრო აქვს, რომ მეგობრებით ერთად გავერთო, თქვა ფილმს უყურო, გავიდე ფეხბურთი ვითამაშო, კალათბურთი ვითამაშო და ანუ არანაირი შეზღუდვა არ მაქვს ამ აბიტურიენტობის გამო, რათა გავერთო ცხოვრება. მეგობრებო, შეხედავთ, მე ვარ ის თაობა, ბოდიშ შეხედე, ეხეთს გადავცემ შეთყვას. მე ვარ ის თაობა, რომელიც იყო ბოლო ეტაპი ეროვნული გამოცდების ჩაბარებამდე. აჰა, შეესაბამება უკვე ეროვნული. შეესაბამება უკვე იყო ეროვნული გამოცდები და უნარებმა რომ მოვიდეს. მე როცა გავეცანი ეროვნულ გამოცდებს, მე ვთქვი რომ ძალიან რთული იქნებოდა ალბათ ჩემთვის ეროვნული გამოცდების ჩაბარება, მაგრამ შეიძლება როცა ესე მიუდგები ამ საკითხს, ამ შემთხვევაში შეიძლება ისე იფიქრო, მაგრამ როცა მე დილემის ეტაპში წავდგებოდი,
Albat viazromlebdi megobrebis, rogorc azromlebdi ise zustad. Ke ra. Ekhar amida, chota gadaukhot. Ketis aratkhovinat man shogor ma interesovda. Tan rogor khart, an 16-aze ro gavdivar da samjero davakapqoda. Man rogor khart. Ha, magat khara, magram an chem garshemos arjelat magis. Chem garshemo iqo ramdenimi adamian, romelis romelsats magali darunda ro 13 marts daregistries, garisets zogan tarsia 13 da amis gamshelit ro ver chavaros. Ano arjelat. Konspekti dagivar da samjer daajetil. Es chventan iqo kakha. Es iqo teatralebtan es qolaferi, tore. Aritsian mat es fakti, rasats chven gulismut amfret khovas. Keti amboda gartobastan dakavshira. კი, ანუ საკმარისი დრო რჩება, რომ გავერთო მეგობრებთან და ეს რაღაცა სტრესული მდგომარეობა. თავი ერთად ყოფნა არის. არა, უცილები გასართობად კლუბში წახვიდე და რაღაცა იცეკო და რამე თავი, ან მეგობრებთან ერთად დროს სულ გაატარებს, სულ რაღაცა ლაპარაკო გამოჩდება იქ, სხვადასხვა თემებზე დაიწყება ლაპარაკი, გადის დრო. Sizin imkanlarınızla mı? Konkurencias otçat kalmayı mı göbreps? Razgulis mi yapam konkurencias? Tundat cegnis akit koşuyor. Tundat rahatça magali kulis mi yapashi? Aga akte samba. Ve tu ufragul şemat ki. Ufragul şemat ki. Ara etti tati davam tavra bilet. Ay daşı gamo ihat eba gul şemat ki Europa. Unutma tahmin eba ne bismi etti. Maşı da simas daşı irde. Ben unutma tu nasıl element arulka koatil ze rahatça tu timo erga iglosen. Ayga şeyizli auksna ne bismi ramış tayxon. Profesyonel arkadaşı, tu itamasha rolü, tu kendime romelime pedagog mu? Rögurt esti zalien, xirşem tu arkadaşı pedagoge bi kahvara ben sagans da, mire rögurt nerede inus kebi am kahvara pritta. Romelime pedagogiz kahvara da, suay magazin romelime ro ayşe kahvara tısa. Agan tunda çenke, kimya, kimis pedagog mu? Ro ayi pedagogi dan gamur dinare. Ki beuriyat, tamu gide bulima solo bez svatashoris. Mez matematik ayim tu rabulciro. Aba klasebşi miyoksa da mokulubuli, etma adamiyanma matematikis masalama, şema kvara matematika da misnebe miyukoyim. Ama anta o bizgan cirama interesos, çoğun ve ubne bodnen. Rom raginda teatral urşi, şen şema savali argekneba, anu tkveni ayes taoba, tu pikrops rom, ikunda çabarot, sadats gekneba şema savali. Ან ჩემი აზრით შემოსავალი ყველაზე მნიშვნელოვანი არ არის, ან ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ბედნიერი იყო შენს პროფესიაში, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება რო ერთ და იგივე საკეთებ ამ შენი პროფესიით, აუცილებელია რომ სიამოვნებაც მიიღო. რა თქმა უნდა შემოსავალიც აუცილებელია, იმიტომ თუ სახლი არ გაქვს, ან მაინც ვერ იქნები შენი პროფესიით ბედნიერი. ამიტომ ფიქრობ რომ მთავარია პროფესიის არჩევისას გაითვალეს წინ ის რომ ამის კეთება მთელი ცხოვრება მოგიწევს და უნდა მიიღო ამით სიამოვნება. აბა ჩვენ გიჟები ვიცით. აა მეგობრებო, ძალიან სერიოზულები ხართ, ახლა არ შეიძლება არ ჩავერთო. ძალიან სერიოზულები ხართ, ახლა მე ძალიან მომწონს მიდგომა, თქვენი მიდგომა პროფესიის მიმართ და ყოველ შემთხვევაში მე ჩემი თხოვნა იქნება და ჩემი რჩევა იქნება რომ უფრო გავიხალოსო ცხოვრება, უფრო მეტი ღიმილი, რაც შეეხება პროფესიას, ამას ჯოჯოხეთური შრომა ჭირდება. რომელსაც გაგვთ 4-5 წლის მანძილზე და ეს თქვენ არა, მანძილზე არა, მე ვიტყოდი რომ მთელი ცხოვრება უნდა იყოს პროფესიისთვის. გასაკვირი, არა, ამ პრაქტიკის გასავლელად ვიზახი ჩემო თათული, თათული დამრიგებული ტონი. ნუ მე თახვები გასწავლე. ნახეთ როგორი ამბავია, მოკლედ, რეგისტრაცია უკვე დაწყებულია, ვისაც 13 რიცხვის არ გეშინია, ჩემი 13 მარცს დარეგისტრირდეთ. თავარია თქვენი თავის იმედი გქონდეთ, წარმატებას გისურვებთ და ჩვენ ყოველს მოგვეძებნება სამეგობროში, საახლობლოში, სამეზობლოში ისეთი ადამიანები, ვინც მათი თავარი ცხოვრების ფანჯარა უნდა შეაღონ ახალი ცხოვრების ეტაპზე და როდესაც გაგრძელებთ საგამოცდო პერიოდია ხოლმე, ქუჩაში როდესაც ვხედავ მშობელს და ბავშვს წყლიანი ბოთლით მიდიან, ზუსტად ის რომ გამოცდაზე მიდიან ხოლმე და მართლა კეთილი სურვილებს ვუშვებ ხოლმე კოსმოსში მათადაც და ეხლა გაჩერდი ორი წამი ერთი წამი ერთი წამი მეგობრებო მოდი ახლა ერთი წამი ერთი სალამ გადავა ხათემაზე მე მე მეგობრებს უთხარო ამ ეტაპზე ის ნაბიჯი ერთი წამი მასე ძალიან გთხოვ რა ის ნაბიჯი რომელსაც ხქვი ახალი ცხოვრება არის ძალიან ბევრი გამოწვევები ძალიან ბევრი სიახლე ძალიან ბევრი ემოციები ძალიან ბევრი დადებითი ემოციები და მე მინდა რომ ამ ყველაფერს შეხედათ ძალიან ლაღად იმიტომ რომ ეს ყველაფერი თანდებია თქვენი ცხოვრების და ამის გარეშე ცხოვრება არ არსებობს და დამიჯერე გარდა სწავლისა გარდა სწავლისა არის ძალიან ბევრი კარგი რა კარგი მადლობა ჩელე მადლობა ეს ადამიანები საკმაოდ ღიმილიანები არიან უბრალოდ პირდაპირ ეთერი მაინც თავისაც შვება პოზიტივი უკვე ტელევიზიაა